მიგწავიდეთ სადაც ღმერთ მაქნას დაუბრუნდეთ ჩვენ იმ ქვეყანას სადაც მხოლოდ სიტბოთი და სიყვარულით გველიან იქ არავინ არავის არ სჭამს იქიდან ხომ ყოველივეს ჩანს მხოლოდ ღმერთის დანახული მოხატული ფერებით იმ ქვეყანას მიწონ ძაღმა ბრუნავს იქ ყოველი ერთმანეთს ესრუნავს ყველამ ერთი როლი უნდა შეასრულოს დაუფალის ნება აღასრულოს მრგვალი ქალღმერთი მოიცავს ყველას მასში აბანებს ნობის გრევლი რას კი გზნობა აქვს მის ნაშობ ცხოველს ათას კეცად აქვს მას შეგზნეული რაქნას როგორ შეგვეხმიანოს სხვა ხომ გაგვიხსნა ადამიანმა ხომ გაუმკვრივა მის რჩეულს წყალი მაყურის ბუჩქსაც ხომ შეუმთვალი ხომ შეასია ეგვიპტეს ყმები მისი ელჩები და საცეცები კალიები და გომბეშოები მისი ცოცხალი ორგანოები ხომ ამოტიკრა კლდეზე მცნებანი ხომ ჩაიბარა აღსარებანი რაქნას როგორ შეგვეხმიანოს მისმა შვილებმა რომ ვაღიაროს მისი ღაღადი არვისას არ ჰგავს დაფადიყენებს ძერასაც დარგავს ხორბლის ყანებზე ხაზავს და ქარგავს შემიცნობენო იმეც არ კარგავს შეხედე ნახე როგორ მეტყველებს მიწის ზრით, ქარით, ცუნამით, ცეცხლით ზოგან ქარბურბალს დაატრიალებს უფრო ხმამაღლა როგორ გაგვეტყვის რომ გამოგვიზნდეს მიუღოთ ხური, არ გხოცოთ ძმანი, დავთესოთ პური ჩვენ კი უფრო და უფრო უძრახით მის სიტყვებს კატაკალიზმებს უძახით აბა ნახე დროის უგუსლო ცხედარი ხამი წამწარმოშვა ყოველი თუ მიწაში ჩადის ამობის ღმერთო მითხარ დედა ვინ გამოდის მასში ვერთიანდებით სულ ყველა მის გულში ხო ანათებს და ცხელა დახვდი ორი სიტყვა მისი აღში ყველას ეფერება და სიკეთით ღელოს იქ წავიდეთ სადაც ღმერთ მაქნას იხურება ჩემი წრელი ფარდა მაპატიეთ ყველამ რომ მიყვარდა დაიფრინოს ამ სიმღერამ სასეცოდვით ჩვენ რომ შემოქმედზე დავდიოდით ფრაზა რომ ბრძანა უნეტარესმა ყოველი ერის ლოცვად ჩამესმა აი ასე ჟღერს ფრაზა ფრთიანი ღმერთი სამშობლო ადამიანი